30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება აქვს თუ არა გიორგი ვაშაძის პარტიას ბარიერის გადალახვის შანსი როგორია გუნდის წინასაარჩევნო გეგმები რა სტრატეგიას ირჩევს ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრი და რა სპირდება ამომრჩეველს პოლიტიკური პლატფორმა ახალი საქართველო გიორგი ვაშაძე უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს ბატონო გიორგი მოგესალმები ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო ბატონო გიორგი საინტერესო როგორია ახალი საქართველოს საარჩევნო გეგმები რასაც ყოველდღურად ხედავთ საკმაოდ აქტიური კამპანია გაქვთ დაწყებული თუმცა რა ფორმით მიიღებთ არჩევნებში მონაწილეობას ანუ რა იქნება თქვენი მთავარი გზავნილები და ასევე დაპირებები პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ჩვენ მართლა ძალიან აქტიური კამპანია გვაქვს ეს თუთია ჩამოვედი ნინოწმინდიდან სადაც ძალიან მაგარი და ძალიან დიდი შეხვედრა გქონდა და მთავარი არის რომ ხალხი დაიღალა ტყუილი დაპირებებისგან დაიღალა და ზოგადად დიდი განაწყენება და უკმაყოფილება და გულგატეხილობა აქვს ზოგადად დღევანდელი პოლიტიკური სპექტრის მიმართ სწორედ ამიტომ ჩვენი მთავარი გზავნილია რომ უნდა შეიცვალოს ბოლომდე პოლიტიკური სპექტრი ახალი პოლიტიკური კლასი ჭირდება საქართველოს იმისთვის რომ ტყუილები ჩაბარდეს დღეს არის რაღაცნაირად შეჯიბრი დაიწყო უკვე პარტიებს შორის, ვინ რამდენ პენსიას დაპირდება, ვინ რამდენ რაღაცას დაპირდება და რა ვიცი, ხელფასები თუ რა ვიცი. საქართველოს შეჯიბრი ბატონო გიორგი, თქვენთვის უცხო არ უნდა იყოს თქვენ პოლიტიკოსი ბრძანდებით, არის თუ არა ეს ბუნებრივი? სამწუხაროდ ეს ბუნებრივია საქართველოსთვის, ზოგადად სწორედ ჩვენი მიდგომა იქნება განსხვავებული, ჩვენ მხოლოდ ვიტყვით იმ რეალურს, რაც შესაძლებელია გაკეთდეს და რაც თავარია, ჩვენ სრულიად განსხვავებული მიდგომები გვექნება იგივე ეკონომიკური განვითარების კუთხით. არა ის სტანდარტული მიდგომები, რაცაც პარტიები ერთმანეთისგან აკოპირებენ, არამედ გვექნება განსხვავებული ინოვაციური მიდგომები, რომელსაც შევთავაზებთ სადღაც. გასაგებია, სიცრუესა და არარეალისტურ დაპირებებთან დაკავშირებით საუბრობდა ზურაბ ჯაფარიძეც რამდენიმე წუთის წინ პირდაპირ ეთერში. საინტერესოა თქვენი დაპირებები როგორია? Gisment. საბოლოო ჩვენ გვექნება ამის პრეზენტაცია, ხა კონკრეტულად დაპირებები, როგორც ასეთი სიმართლე გითხრათ, ამ რაღაცა დაპირებებს, ვთქვათ, პენსია ამდენი ლარი და ის ამდენი თეთრი, ამას გვინდა თავი ავარიდოთ და უნდა უთხრათ რეალურად ეკონომიკას, როგორ გავზდით, როგორ შექმნით სამუშაო ადგილებს, როგორ დავასაქმებთ ხალხს, როგორ მოვიზიდავთ ინოვაციურ ბიზნესს, როგორ მოვიზიდავთ ინვესტიციებს, ამაზე გვექნება ძალიან კონკრეტული გზავნილები და ძალიან კონკრეტული ხედვა, თუ რა უნდა გაკეთდეს. ჩვენ გვჭირდება ბიუროკრატიის მაქსიმალური შემცირება, სრულიად ახალი თაობის ინოვაციური მართვა და მენეჯმენტი საჯარო სექტორში იმისთვის, რომ ინოვაციურ მართვასა და მენეჯმენტში აი მაგათი პროექტული მიდგომა, არა სამინისტროები და დეპარტამენტები, რომლებიც ექსკლუზიურად გარკვეულ ფუნქციებს ფლობენ და აღარ ავითარებენ ამას და ნათესავ ბიძაშვილებს ასაქმებენ, არამედ პროექტული მიდგომა, როცა კერძო კომპანიებსაც, არასამთავრობო სექტორსაც და სხვადასხვა ეგრეთ წოდებულ სინკტანკურ კომპანიო ორგანიზაციებს შეიძლება ჩართვა სხვადასხვა ფუნქციების რეალიზებაში. არა ის, რომ მაგათაც სოფლის მეურნეობის განვითარებით ერთი სამინისტრო ან მისი რომელიმე დეპარტამენტი იყოს ჩართული, არამედ ის, რომ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე ძალიან ბევრი ტვინი მუშაობდეს ძალიან ბევრი სხვადასხვა ჯგუფი მუშაობდეს და კონკურენცია იყოს მათ შორის. არა ის, რომ ბიუროკრატები კაბინეტში იჯდნენ და კაბინეტიდან გვიგეგმავდნენ ჩვენ ცხოვრებას და მეორე უკვე არაეფექტურად სრულდებოდეს ყველაფერი, არამედ ბიუროკრატებისგან თავისუფალი სივრცის შექმნა, სადაც არცერთ ბიუროკრატს არანაირი ექსკლუზივი არ აქვს. დღეს საქართველოს კლავს ექსკლუზიური კომპეტენციები, ექსკლუზიური უფლებამოსილებები, რომლებიც აქვს სხვადასხვა დეპარტამენტის უფროსებს, მინისტრებს თუ მინისტრის მოადგილეებს. აი ეს ყველაფერი არის ცენტრალიზებული არასწორი მართვის შედეგი და ამას საბოლოო ჯამ ვიმკობ ჩვენ უკვე ადგილობრივ დონეზე, როცა მოსახლეობა არის გაჭირვებული და ერთი გამგებელია ხოლმე გადამწყვეტი რაღაც პრობლემის და იმასაც ვერ გადაწყვეტს. აი რუსთავში ვიყავი გუში მაგალითად და წარმოიდგინეთ ელემენტარულად ეზოში არის ძველი მშენებლობის ნარჩენები, ხო? რა ვიცი, ერთი 20-25 წელია ალბათ იქ არის ეს ნარჩენები. ხო შეიძლება რომ მამას უბრალოდ გულისხმიერება უნდა და მონდომება უნდა, ტექნიკაც აქვს, თვითმართველობას ყველაფერი. ადიქი და გაიტანე ეს ყველაფერი, რომ ყოველდღე ბავში კისერს არიტეხავდეს და ფეხს არიტეხავდეს. იგივე ახლა დღეს ვიყავი ნინოწმინდაში და ისევ მიწების რეგისტრაციაზე პრობლემებია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ პირველ მეორე ფაზა ძალიან სწრაფად დავიწყეთ და გადავით მაგალითად დმანისში, დღესაც უჭირავთ 2012 წელს დარეგისტრირებული მიწის ნაკვეთების დოკუმენტაცია და დღესაც ანუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე მდგომარეობა და ვითარება გაუარეს და ბოლო 4 წლის განმავლობაში ბატონო გიორგი აი გეუბნებით 4 წლის წინ რეგისტრირებულ მიწაზე ადამიანს რო ეტყვია რომ არ ვაღიარებ დღეს ამ დოკუმენტს, ხა რა უნდა ქნას იმ ადამიანმა? ნინოწმინდაში ასევე ერთი კონკრეტული ადამიანი მივიდა საჯარო რეჯში და უთხრეს რომ არ გირეგისტრირებთ მიწას, იმიტომ რომ შე რაღაცა არ მოგწოს პოლიტიკურად, როგორ საუბრობ და რას აკეთებო და არჩევნების მერე დაგირეგისტრირებთ. ესეთი რაღაცები ხდება ისევ საქართველოს. ეს თუ არ შეიცვალა ახლა, ეს ხალხი რას ითხოვს? ითხოვს იმას, განსაკუთრებულს კი არაფერს ითხოვს. ნუ უშლის სახელმწიფო ხელს განვითარებაში. აი მაგალითად გურჯა შეგიძლიათ ამ ადამიანს დაგვაკავშიროთ ბატონო გიორგი, რომელსაც მიწასთან დაკავშირებით პრობლემები აქვს?
რა თქმა უნდა, დაგაკავშირებთ გურჯაანის სოფელი შაშიანი, აუცილებლად დაგაკავშირებთ და გაგიშვებთ, რომ არაერთი ადამიანი გეტყვით, რომ ელემენტარულ საბუთებზე არ ბენინებენ ის, რა მიდგომაც იყო ადრე იუსტიციის სახლები, რატო შექმნით, ხო, რომ დოკუმენტი ყველაფერი უნდა გამოითხოვოს თვითონ საჯარო უწყებამ. დღეს ეს პრინციპი შეიცვალა და ეუბნებიან, წადი ახლა არქივში, წადი ახლა იმასთან, მოვიტანე ეს დოკუმენტი და ეს ადამიანები დარბიან მინდა კაბინეტიდან კაბინეტში ბიუროკრატთან ბიუროკრატთან. რატო ურთხავს ეს ეკონომიკურ განვითარებას? იმიტომ რომ ეს ადამიანი რომ მიწას ვერ რეგისტრირებს ელემენტარულად და ნაკვეთს ვერ რეგისტრირებს, შესაბამისად ამ კაპიტალს ვერ იყენებს თავისი ბიზნესისთვის, ხო, წვრილი მეწარმეობის, მცირე მეწარმეობის განვითარებისთვის. და მე გვიყვეს რომ რატო არ ვითარდება? ამიტომაც არ ვითარდება ეკონომიკა და ხელს უშლის სახელმწიფო თავის ბიუროკრატიით ეკონომიკის განვითარებას. გასაგებია, რაც შეეხება ამ ადამიანს, იმ მოქალაქეს, რომელსაც პრობლემები აქვს, თუ თქვენ წინააღმდეგი არ იქნებით. მე იყოს მოქალაქეები, თუ თქვენ წინააღმდეგი არ იქნებით და თქვენ პრობლემა არ გექნებათ, იქნებ მოგცეთ მათი კოორდინატები. რა შეიძლება გადაცემის დღევანდელ თემას და რა შეიძლება კონსულტაციები? იმ პოლიციელების კოორდინატებსაც მოგცემთ. ლაგოდე ხელი პოლიციელების კოორდინატორებსაც მოგცემთ, თუ გნებავთ, რომლებიც პოლიციის უფროსი ლაგოდეხის რაიონში, რომელმაც ჩვენ შეხვედრებზე მარშრუტკები თვითონ გააჩერა და თვითონ ებუქრებოდა ადამიანებს. ეს გუშინ წინ მოხდა სწორედ ლაგოდეხის რაიონში. აი ეს არის დღეს საქართველოში რა ხდება. მუქარაში იმაში და მუქარაში იმას გულისხმობ, რომ არ მიხვიდეთ, არ დაესწროთ ამ შეხვედრას, არ მიიღოთ მონაწილეობა, გიყურებთ, აქ რიცხავთ, ასე შემდეგ ყვარლის რაიონში უშიშროების მანქანები, რომლებიც დაყვებიან, ყველაფერს ამას ვადოკუმენტირებთ და ყველაფერს მოგაწვით აბსოლუტურად ისევე როგორც მაგალითად იუსტიციის სამინისტროში მოთვალთვალე. ანუ ეს ხდებოდა აქციაზე, ბატონო გიორგი, თუ აქციაზე მოსვლამდე, საინტერესოა. ჩვენს აქციაზე მოსვლამდე ხდებოდა და ჩვენი ახალგაზრდები მაგალითად როცა არიგებდნენ გაზეთებს, ამ პერიოდშიც ხდებოდა იგივე ყვარლის რაიონში, ხო? არაფერი არ შეცვლა ამ ქვეყანაში. იგივე, ასე ვთქვათ, ძალადობა, იგივე პრობლემები რაც არის. ეს არის ქართული ოცნების დაპირებული აყვავებული რაღაცა და საოცარი დემოკრატია. არაფერი, ისე ვერტიკალური ადრეც იყო ეს პრობლემები და ამას გულისხმობ. მე გულისხმობ ის, რომ ადრეც იყო ეს პრობლემები. 2012 წლამდეც იყო ეს პრობლემები, მაგრამ ნაცვლად იმისა, რომ ის რაც ცუდი იყო, გამოესწორებია ქართულ ოცნებას პირიქით. გადაიღო ყველაზე უარესი ფორმებით ის რაც ცუდი იყო და აგრძელებს ამ ყველაფრის ისევ გაფუჭებას და ასე შემდეგ და ის რაც კარგი იყო, ისიც დაივიწყა და იმაზეც არ ფიქრობს, იმიტომ რომ ელემენტარულად ბიუროკრატები იმის მაინც ჰქონდათ იმის რიდი, რომ მოქალაქე უკმაყოფილო არ გაეშვათ მომსახურების ზონიდან. და ამოწმოთ თქვენს მიერ მოწოდებული ინფორმაცია, რაც შეეხება კონსულტაციებს, კიდევ ერთი თემა. გირჩის ლიდერმა გინდათ ჩადით ყველგან პრობლემაა. გასაგებია. გირჩის ლიდერმა ზურაბ ჯაფარიძემ რამდენიმე წუთის წინ უკვე დაადასტურა და დაანონსა, რომ თქვენთან კონსულტაციები მიმდინარეობს და ასევე შესაძლოა საარჩევნო ბლოკის შექმნა. ეს მხოლოდ ორ პოლიტიკურ გუნდს შორის დიალოგია, თუ თქვა, საინტერესოა სხვა პარტიებთანაც ხომ არ მართავთ მსგავს კონსულტაციებს? არა, სხვადასხვა პარტიებს მე ხვდები, ნამდვილად მართავთ სხვადასხვა ტიპის კონსულტაციებს. მე ფიქრობ, რომ გამოსავალი მოსაძებნია. ეხლა არის ერთი, რომ იბრძოლო ბარიერის გადალახვაზე და ამ ბარიერს მე ნამდვილად ფიქრობ, რომ იგივე ჩვენ მაგალითად დამოუკიდებლად უპრობლემოდ გადავლახავთ იმ განწყობებიდან გამომდინარე, რაც რაიონებშია, იმიტომ რომ სასტარტო პერიოდში ვართ და ცნობადობა საკმაოდ დიდი აქვს უკვე ჩვენს პოლიტიკურ გაერთიანებას. რაც შეეხება ეხლა უფრო მეტი შედეგისთვის, რომ ვიბრძოლოთ, რომ მეტი წვლილი შევიტანოთ ქვეყნის აღმშენებლობის პროცესში, ფიქრობ, რომ საერთო პრინციპები, ვისაც აქვს, მათთან აუცილებლად თანამშრომლობა აუცილებელია და კარგიც იქნება და ვფიქრობ, რომ ამ კუთხით ჩვენ საუბრობთ გირჩთან, საუბრობთ სხვა პოლიტიკურ პარტიებთან, ეხლა რა განსხვავებით სხვა პოლიტიკურ პარტიებთან. ამიტომ ვამბობ, იცით რა, მე არა მაქვს ეხლა მათგან უფლება აღებული, რომ დავასახელო ეს პარტიები, ვერ გეტყვით ნამდვილად, მაგრამ გეტყვით ერთ რამეს, რომ რა თქმა უნდა პროდასავლურ პარტიებთან მხოლოდ და მხოლოდ მაგალითად და იმ ადამიანებთან, ვინც ფიქრობენ, რომ ძალიან ბევრი რამ ქვეყანაში შესაძლებელია და ასევე ქვეყანა სჭირდება ახალი პოლიტიკური კლასი, რომელიც ფლიანად შესწრის ქვეყნის მართვის პროცესს. დღეს საარჩევნო ბლოკის შექმნას ბატონო გიორგი არ გამორიცხავთ. აი ესე ჭირდება ბატონო? საარჩევნო ბლოკის შექმნას არ გამორიცხავთ. თქვენი საუბრიდან გამომდინარე. მე არ გამორიცხავ, რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკაა და ეს ამ პოლიტიკურ პროცესში რაც საჭირო იქნება იმისთვის, რომ საერთო კარგ შედეგზე გავიდეთ და მიზანს მივახციოთ, ყველაფერი გასაკეთებელია. ხა, რა შეიძლება გიჩს და ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი საერთო ხედვები და ასევე სხვა პოლიტიკურ ძალებთან მიმართებაშიც უკვე დაანჩენს, ნახოთ ეხლა სხვა შორის გვიანღამით კიდე მაქვს გარკვეული კონსულტაციები და შეხედოთ. ვისთან შეგიძლიათ გეთხრათ? დღედაღამე მუშაობთ 24 რეჟიმში. გასაგები რომ ამ ეტაპზე თქვათ მოლაპარაკება დასრულებულია ბული არ არის და კონკრეტული შედეგი არ დამდგარა, თუმცა თუ შეგიძლიათ გითხრათ, თუნდაც დღეს აღამოს ვისთან გაქვთ შეხვედრა?
დღეს უნდა შეხვდეს ზურას ჯაფარიძეს სხვათა შორის, ხო, ზურა ჯაფარიძეს უნდა შეხვდე, ასევე სხვებსაც უნდა შეხვდე. რამდენიმე ადამიანთან კიდე შეხვედრა, იმიტომ რომ ვერ გეუბნებით, ანუ რადგან ზურამ თვითონ თქვა, ეხლა მე პრობლემა არ მაქვს და ამიტომაც ვამბობ, თორე სხვებს არ უთქვამთ, ეხლა მაინც იმედია სხვებიც გვეტყვიან. დასახელება. კარგი. თორმეტისა ეხა ჩამოვედი ნინოწმინდიდან და ამიტომ ღამე გვიწევს ასეთი ტიპის შეხვედრების გაკეთება. ფიქრობ, რომ ესეც მე ერთ რამეს პირდებით თელ მოსახლეობას, რომ დაღლილს ჩვენ ვერ გვნახავთ, იდეები არ გვაკლია, ვიცით ქვეყანა როგორ დავაყენოთ ფეხზე, ვიცით საქართველო როგორ გახდეს ძალიან ძლიერი ქვეყანა და ამას აუცილებლად გავაკეთებთ, დამერწმუნეთ, რომ გავაკეთებთ ძალიან ჯანსაღ ძალებთან ერთად. გასაგებია. სოციოლოგიურ კვლევებს რაც შეეხება, ბატონო გიორგი, ენდობი თუ არა საინტერესოა გამოქვეყნებული სოციოლოგიური კვლევის შედეგებს, ასევე თუნდაც იგივე GFK-ის კვლევას, რომლის აველეს ამუშავებით მე პირდაპირ ვიტყვე ლევან თარხნიშვილის მეუღლის კომპანია BCG-მ ჩაატარა. ამ კვლევის მიხედვით 4 პარტიის გარდა არც ერთ ბარიერის გადალახვის შანსი არ აქვს. თქვენ კი რამდენდაც მე მახსოვს საზოგადოებას არჩევნებში მიღებული შედეგებით გაოცებას დაპირდით. რას ვაპირებთ? დაპირდით საზოგადოებას მიღებული შედეგებით გაოცებას არჩევნებში. აუცილებლად. პირველი რომ ეს კვლევა ისე ჩატარებულია მაშინ როცა ჩვენ რა ვიცი ორი კვირის დაანონსებული ქონდა საერთოდ რომ ვაპირებთ რაღაცის გაკეთებას, ეს ერთი. მეორე რომ რა თქმა უნდა ეხლა манипуляციები ამ კვლევაში იყო, თუმცა არ შევალ ეხლა წრულმან დეტალებში, მე საერთოდ ფიქრობ რომ ხა ჩვენ ბერ კვლევებს ნახავთ არჩევნებამდე სხვადასხვა ჯგუფების ჩატარებულს, სადაც რადიკალურად და კარდინალურად განსხვავებული იქნება ეს ყველაფერი, მე ფიქრობ რომ მათ შორის ეს კვლევაც არის გარკვეული სუბიექტური მახასიათებლებით, სუბიექტური ხასიათებლებით და კომპონენტებით ხასიათდება ეს კვლევა. მე გეტყვით იმ რეალურ კვლევას, რასაც მე ვაკეთებ ყოველ დღე და თქვენ ჩემს Facebook-ზე ნებისმიერ შეიძლება განახოს. დღეში 64 რაიონში მაქვს შეხვედრები და ძალიან ბევრ ადამიანს ვხვდები. კვლევა ამბობს იმას, რომ ხალხი არის იმედგაცრუებული და იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც დიდი ხანი არიან პოლიტიკაში, მათ ხმას არ აძლევენ. დღეს ქართული ოცნებას საერთოდ თავის პროგრამაც კი არ წარმოუდგენია. ერთ-ერთი რაზეც ფიქრობს, როგორც ჩანს აქცენტის გამოყენებას, ეს არის არჩევანი ცუცსა და უარეს შორის, ანუ უნდა რომ თქვას, რომ ჩვენოს რომ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობაა და ის ცუდია და უпроსტოდ ის უარესია ვიდრე მე ცუდი და ახლობით ეს სტრატეგია აქვს. მე კიდევ ვფიქრობ რომ ასარჩევია წარსულსა და მომავალს შორის. ეს პოლიტიკური ძალები ყველა არიან წარსული საქართველოსთვის, წარსულის პოლიტიკური ძალები არიან და ისინი ისტორიაში ჩამოყალიბდა. ვინ არის მომავალი ბატონო გიორგი, თქვენი პოლიტიკური ძალა? მომავალი ვარ ჩვენ, ის ახალგაზრდა ნიჭიერი ახალი თაობის, ყველა თაობის მოდით ესე ვთქვათ, მაგრამ ახალი ადამიანები პოლიტიკაში, რომელსაც გულით უნდათ მართლაც საქმის კეთება თავისი ქვეყნისთვის, რომელსაც ცოდნაც აქვს, პროფესიონალიზაციაც აქვს, გაუკეთებიათ, გულწრფელები არიან და არა ისე როგორც 25 წელი ზოგიერთი პოლიტიკოსი თამაშობს აქედან იქეთ და უკვე რა ვიცი, საპენსიო ასაკით, მე მგონი დაიბადნენ პოლიტიკაში და დაბერდნენ პოლიტიკაში. გასაგებია თქვენი პოზიცია კიდევ ერთი საკითხი. ახალი თაობის დროა პოლიტიკაში. კიდევ ერთი საკითხი, გამოიცით გაზეთი, ასევე რეგიონებში დაადიხართ ოფისებს, ხსნით ამ ყველაფერს, ბუნებრივია ჭირდება დაფინანსება. შემოწირულობის იმედად ხარ თუ გაქვთ დაფინანსების სხვა წყაროები? დაფინანსების ერთ-ერთი წყარო არის შემოწირულობა, სხვათა შორის გადავლეთ, თვალი მე ძალიან გამეძინა, რომ ჩვენი პოლიტიკური ჯგუფი აღმოჩნდა მესამე ადგილზე მგონი შემოწირული თანხებით, რა. ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ სხვა პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ასე აქტიურად ასე ბევრ რაღაცებს ბეჭდავენ და აურცელებენ, თუ რა ვიცი, რეკლამებსაც იკეთებენ, იმათ თურმე ვითომ და ჩვენზე ნაკლები დაფინანსება ქონიათ. ეს მართლა სასაცილოა. რას გულისხმობთ ვითომში? ელემენტალურად ჩვენ ყველაფერს. რას გულისხმობთ ვითომში? ხო, ვითომში იმას გულისხმობ, რომ რეალური ციფრები, რაც მე წავიკითხე, მე გამიკვირდა, ხო, ელემენტარულად ჩვენ აღმოჩნდა, რომ ბევრ პარტიაზე მეტი შემოწირულობა გვაქვს უკვე მიღებული და ძალიან საინტერესოა, რომ ეს ადამიანები მოდიან და მართლა გვეხმარებიან, რა ვიცი, ზოგი 500 ლარი, ზოგი 50 ლარი და ზოგი 1000 ლარი. ვის სანდოობას და დაფინანსებას აყენებთ ეჭქვეში, საინტერესოა ბატონო გიორგი? არა, ზოგადად ვამბობ, რომ ჩვენ სხვებისგან განსხვავებით ვართ აბსოლუტურად გამჭვირვალე და ჩვენი დაფინანსების შემოსავალიც არის საჯარო, ვისგან ვიღებთ და გასავალიც არის საჯარო სათხარჯო. სხვების არ არის, ამაზე მიანიშნებთ, რომ სხვების არ არის საჯარო. მე ამას გულისხმობდი. არა, იმიტომ რომ თქვენ კი, იმიტომ რომ თქვენ კითხვათ ამისთვით, რომ ესე იგი შემოწირულობების ხარჯზე აპირებთო მხოლოდ, მეტი არც არსებობს ლეგალური სხვა წყარო შემოწირულობების გარდა საარჩევნო კამპანიის დაფინანსების. როგორც ჩანს, სხვა პარტიებს აქვს სხვა წყაროები, უკანონო და არასწორი წყაროები, რომლითაც აფინანსებენ საარჩევნო კამპანიას. მე ეს მინდა ვთქვა და მე მართლა გამეცინა, რომ ჩვენ ერთი თვის შექმნილ პოლიტიკურ
ეს მხოლოდ მოსაზრება თქო. საუბრობ გამეცინა იმას. Არა, თქვენი კითხვა იყო ესეთი, ხო და მეორე, რომ ნახე ინფორმაცია, ვინ რამდენი მიიღო შემოწირულობა უკვე, ხო? და აღმოჩნდა, რომ ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე მეტი მიღებული, ეს რამდენი 100,000 ლარია, მე მგონი დაახლოებით, რაც მივიღეთ შემოწირულობა. მე მართლა მეცინება ეხლა. სწორედ ამის გათვალისწინებით კითხეთ ის რაც ხარჯავენ არჩევნებში. დაასრულეთ და დაგემშვიდოთ. ხო, და მე ვამბობ ძალიან მარტივ რაღაცას, რომ ყველა ჩვენი შემოწირულობა, შემოსავალი და ყველა ჩვენი დანახარჯი არის სუფთა, ღია და ნებისმიერ შეუძლია ნებისმიერ დროს გადაამოწმოს აუდიტის სამსახურში, სადაც ჩვენ დეკლარაციებს მუდმივად წარმოთქვით. ძალიან დიდი მადლობა 20 წელს. ბოლოს მინდა ვთქვა, ბოლოს მინდა უბრალოდ ერთი რაღაც ვთქვა, რომ დღემდე შეხათაშორის არ ვართ რეგისტრირებულები, ველოდებით ქალბატონ წულუკიანს, როდის დაგვდებს პატივს და დაგვარეგისტრირებს, იმედია რომ აღარ გაიწელება ეს პროცესი, თორემ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენც მოგვიწევს, რომ სხვა გზას მივმართოთ, ხო, ალბათ რაღაცა საპროტესტო აქციები დავიწყოთ, ან რაღაც, რაც ძალიან არ მინდა ეხლა, რომ საარჩევნო კამპანია ამით დავიწყოთ, მაგრამ ველოდებით რეგისტრაციებს რაღაცა ძივ წერტილმძიმეებში გვედავებოდნენ ხელმოწერებში, თუმცა მიუხედავთ ამისა, მიუტანეთი ეს ხელმოწერებიც კიდევ დამატებით და მე იმედი მაქვს, რომ აუ ვიცი, ხვალ უნდა მოგცენ უკვე რეგისტრაცია, ხა მეტი ვადაც აღარ არის დარჩენილი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აქციები არ დაგჭირდებათ, ბატონო გიორგი. დიდი მადლობა 20-30 შეკითხვებს გიორგი ვაშაძე პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ სოზარ სუბარიო პასუხებს ჩვენ შეკითხვებს, დაგველოდეთ.